გიორგი ვაშაძის განცხადებით, ნაციონალური მოძრაობის დახურული კაბინეტური სისტემა მისი ბუნებიდან გამომდინარე ივანიშვილის მავნებლური მმართველობის მოკავშირეა და პარტიის ერთი მცირე ჯგუფის პერსონალურ ინტერესებს ემსახურება. მისივე განცხადებით, მოსახლეობა პარტიისგან ელოდებოდა ინოვაციებს, სიახლეებს, ცვლილებებს და ახალ ინიციატივებს, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ განხორციელდა. გიორგი ვაშაძემ ნაციონალური მოძრაობიდან წასვლის შესახებ განცხადება პარლამენტში ცოტა ხნის წინ გააკეთა. ნაცვლად სიცოცხლის უნარიანი ღია ორგანიზმისა, ჩვენ მივიღეთ დახურული კაბინეტური მმართველობის სისტემა, რომელიც მისი ბუნებიდან გამომდინარე თავადაა მოკავშირე ივანიშვილის მავნებლური მმართველობის და ემსახურება მხოლოდ პარტიის ერთი მცირე ჯგუფის ინტერესებს. ამ კაბინეტურ მმართველობას აქვს თავის სახელები და გვარები: გიგა ბოკერია, მიშა მაჭავარიანი, ხათუნა გოგორიშვილი, გოკა გაბაშვილი და მათ ფასადად ქცეული დავით ბაქრაძე. მე უარს ვამბობ გარანტირებულ ადგილზე საარჩევნო სიაში იმ ფასადური განახლებით, რომელსაც აპირებენ ეს ადამიანები, დავიწყებ ახალ მოძრაობის შექმნას.